ამ ჩემთვის ხოლმე ჩემთვის ვარ ამას რომ არ ვიღებდი არ ნიშნავს რომ არ მაქვს ხმა არ მაქვს ხმა და მეც ნაპოზარი არ მყავს ძმა არ ბარბარმა არ მყავს სულში ეს შემნადი და სხვა მაგრამ ბევრი მაქვს რო წასარახს სული გული და ნაპოზართა ქმის ხანა გულის ხანა დიდი ნადავლი და ხმის ძალა და მრის ხანე მორიელის დანა და მის გაძვლი ჩამა და ვისთვის ამობნი ის ვინოს თუ სათმეტია და მიჩდეს და მიტვინოს გულში ის წინოს და შესაბინი კიბინოს მაგრამ არ გონია შენაირებს ჩამენ აირ და შესტანგინი კონტეს რამე არ ვერმები ვის მინეთ გასმის მუხათ ეს ლიმე ხომ ერაც ვითამინე ჩემზე ვიპირე და ვიწინე გეშოს წიწილი ვმივყვებოდი წრებს ვეღარავს რომ დავს და ვეკითხები ძმებს დღეს ზე შეთვის ვამბობებს ხესის მინე ხმის ნუკლავს ხვას მოკლავს და ვეკი არ ვამბო მათ ლომოს ვინო ბრმა ჩემს გასტა კლავს ზე შეთვის ვამბობებს ხესის მინე ხმის ნუკლავს ხვას მოკლავს და ვეკი არ ვამბო მათ ლომოს ვინო ბრმა ჩემს გასტა კლავს მე რომ ბევრი ვიტამინე ეს ვინდა ინახა დადგნენ და თან დამცინეს ღამეს აუნახავს მე რამდენჯერ ვიტირე და მეც არ მინახავს ატოპი და სად გაგრა ცხოვრება და ხვის ხანა მორიელის კვლის დანა და ის არა არა არ გახდება ხვისი და მისი კვლის დანა მაგრამ იცოდეთ რომ ის მოვა მისი დროც მოვა გადახოცავს მტრებს და გაუხვება ქსელს და შეწყვიტავს ის მის გლობას და მის ცოდვას ვიცი გადაწყვიტა ხვის ლოცვა მაგრამ ხოცვა მაინც ამის გათარგმნა ხდება და რა გვდება ჯანზე რა ხმება ცხოვრება თუ ჯოჯო და ხდება ვიცი დღეს დღეს ყველა არის მჯამელი და ხორი გამასოლი აზრია რა აქვს და ეს არის სტორი სტორია ყველა ხორია ვინც ღორობა შება მიყიდა და გვდება რქება ჯანზე ხმება შენთვის ვამბობებს ხესის მინე ხმებს ნუკლავს ხვას ნუკლავს და მე კი არ ვამბო მათ ლომოს ვინო ბრმა ჩემს გასტა კლავს მე შენთვის ვამბობებს ხესის მინე ხმებს ნუკლავს ხვას ნუკლავს და მე კი არ ვამბო მათ ლომოს ვინო ბრმა ჩემს გასტა კლავს დანე და მალე მოხდეს რასაც მე ვამბობდი რასაც ვარდობდი რასაც დიდი ხანი ვნატრობდი მინდა ვხოცო ახურები ჩავსვასარები და ზედ ვასვამათი თამები და მათი ცოლების ავაცე კონაკრძალზე ღოთა ნაფლავზე ჩამით გასკებუდა ნაფსავზე ცოლებს ზეგვას ხო შვილებს ვერ დაშლო ყველა სვენას ხო სხვას მეც რას ხო დათქვეც ამ ნაბოზვებს აღარ მისეთ ხარკი ცხოვრების გულისთვის დაიჩოქა ხალხი მე კი დამავიწყნარ ამაზე და კარგი მაგრამ არა მგონია რომ დამემართოს კრახი და ვიცი დამიტკება დრო და ხანი მონოსვის და მე ჯერ სიტყვა საქმე შევინახავ ბოლო გოლისთვის და ბოზებს თავისთვის ამბები და ამდილეს ამბილებს ხოცისთვის გეყურებს ირბილს ნუ ხარცდილო შიში გაწვივს ძიმა ქაშლის გაწვიმს რასის ედა რა ხდება რასჭის რასის ლის ცელებს და ბენებს და მისი მესის ხილდრატომ ისვისთვის და ბოზა ხელე მე შენთვის ვამბობებს ხესის მინე ხმებს ნუკლავს ხვას ნუკლავს და მე კი არ ვამბო მათ ლომოს ვინო ბრმა ჩემს გასტა კლავს მე შენთვის ვამბობებს ხესის მინე ხმებს ნუკლავს ხვას